ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების დაჯარიმება კოალიციის ადვოკატებმა დღეს სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრეს. საქალაქო სასამართლოს განაჩენს პოლიტიკური პარტიების 2 მილიონი ნახევარი ლარი დაჯარიმებას ოცნების წევრები უკანონოდ მიიჩნევენ. ადვოკატის სანდრო ბარამძის განცხადებით, იმ შემთხვევაში, თუ სააპელაციო სასამართლო არ დააკმაყოფილებს საჩივარს, პარტიების საერთაშორისო გასაჩივრების მექანიზმებს გამოიყენებენ. სააპელაციო სასამართლო მსხდომა ხვალ 10 საათისთვის დანიშნა. ადვოკატის განცხადებით, სასამართლო ხელისუფლების დაკვეთას შეასრულებს, შესაბამისად მისი ვარაუდით საჩივარს სასამართლო არ დააკმაყოფილებს. მიუხედავად იმისა, რომ ის ძალზე დასაბუთებულია, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ყველაზე ალბათ, ყველაზე მარტივად ყველასთვის გასაგები უკანონობა, რასაც ახლა რაც ჩაიდინა პირველი ინსტანციის სასამართლომ, ამის მიუხედავად არ ამაქვს ილუზია, რომ სააპელაციო დააკმაყოფილებს საჩივარს. თავისუფალი სასამართლო ქვეყანაში არ არსებობს, მაგრამ მათ და მიხეილ სააკაშვილის უპირველეს მიზანს, რომ პოლიტიკური ჩარჩოებიდან აკალაპოთდნენ, ამოგვაგდოთ ჩვენ. ნამდვილად ვერ ღირსებიან და ჩვენ ამას ნამდვილად არ მოემსახურებით. პირიქით დავრჩებით სწორედ ერთგული ამ პოლიტიკური პროცესისა. ბოლომდე გავაგრძელებთ იმას, ასაც ვაკეთებთ, მათ შორის ხალხთან შეხვედრას, რეგიონებში შეხვედრებს, სოფელ-სოფელ